მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო, ჩვენთვის უკვე კარგად ნაცნობი და ძალიან საყვარელი ტარო, ოშოძენ ტარო. ასეთ თემაზე. ახლო მომავლის მოვლენები. Ახლო მომავლის მოვლენები, სიტუაციები. Როგორ ხედავს ტარო აი ამ მოვლენებს, ამ სიტუაციებს? Როგორ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციებში, რამდენად დაცული იქნებით თქვენ ამ სიტუაციებში და ვნახოთ აბა რა შედეგი იქნება აი ამ ყველაფრიდან, რა შედეგის წინაშე დადგებით, აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. Მე ვფიქრობ, რომ აქ დაგვჭირდება ჩვენ წრიული ტაროც, რომ გავიგოთ, რამდენად ახლოს არის თუ შორს აი ეს რაღაცა მოვლენა, აი ეს რაღაცა სიტუაცია. შეიძლება ეს იყოს დაკავშირებული პირად ურთიერთობასთან, გამოჯანმრთელებასთან, კარიერულ წარმატებასთან და იმ ჩანაფიქრთან, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. ეხლავე მოვიდან წრიულ ტაროს და შემოგიერთდებით. აი მოვიტანე ჩვენი წრიული ტარო, რომელიც კიდევ შეგახსენებთ პერიოდებს კარნახობს. Რა პერიოდია? ახლა ზუსტად არა, მაგრამ აი რამდენად ახლოს არის, ან რამდენად შორს არის. Აგრეთვე კარნახობს თუ რას ითხოვს სამყარო ჩვენგან, როგორ მოქცევას ითხოვს. წალქვეშა დინებები კიდევ, აგრეთვე ვისაც არ ესმის ეს ტერმინოლოგია, რას ნიშნავს წალქვეშა დინებები. რაც უნდა ვიცოდეთ და არ ვიცით. Და ხდება ჩუმად, ჩვენ ჩუმად ხდება. Აი ეს, აი ამაზე გვაძლევს ინფორმაციას წრიული ტარო. დავიწყოთ. თქვენი ახლანდელი სიტუაცია. როგორ ხედავთ თქვენ ოშოძენ ტარო, აი ეხლა თქვენ სიტუაციაში, რა სიტუაციაში იმყოფებით? თქვენი მენტალური მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა, განცდები და ასე შემდეგ. ნახოთ აბა. სამი კარტი ამოვიღოთ და ნახოთ, რას გვიპასუხებს. ოშოძენ ტაროში ერთი კარტი არ არის საკმარისი. სამი კარტი, კი ბატონო, კი ბატონო. აი აქ ჩანს პიროვნება, რომელმაც აი ძალიან ბევრი რამე გამოიარა. ძალიან ბევრი რამე, შეიძლება ითქვას, რომ აი ხანდახან რომ უფიქრდება, უკვირს, როგორ არის კიდევ ცოცხალი, როგორ შეუძლია კიდევ განაგრძოს გზა, როგორ შეუძლია კიდევ განაგრძოს ცხოვრება და ასე შემდეგ. საკმაოდ მტკიცე ხასიათის, საკმაოდ მტკიცე გენეტიკის, ძლიერი გენეტიკის, საკმაოდ ძლიერი გენი გაქვთ თქვენ, ძლიერი ხასიათი, ძლიერი ნებისყოფა, ძალიან ლამაზი ბუნება, შემწყნარებელი, მომთბენი, მიმტევებელი, მოსიყვარულე. თქვენნაირი ადამიანი უნდა გამრავლდეს, ჩემო კარგო. სამყაროს სწორედ აი ასეთი ადამიანი სჭირდება. როგორ ასხივებთ ნახეთ ენერგიას? როგორი ძლიერი ენერგია გაქვთ? ალბათ მითხარით ერთი, თქვენნაირ ადამიანს რა აჯობებს? რა დაამარცხებს? არც არაფერი. იმიტომ რომ თქვენ ძალიან ძლიერი, ჯერ ერთი ძალიან ძლიერი დამცავი ენერგეტიკა გაქვთ, აი ბიოველი. თქვენი მფარველი ანგელოზები, თქვენი ზეციური მფარველი მასწავლებლები, მოკლედ სამყარო თქვენ გიცავთ. შეიძლება მოხდა თქვენ ცხოვრებაში რაღაცები, რაღაცებმა გადკინეს გული ძალიან თანაც. მაგრამ ხო დადექით ფეხზე, ხო? აი სწორედ ეს არის ის დახმარება, რასაც ჩვენ მეძახით სამყაროდან დახმარებას. ხო მოგცათ ენერგია, ხო მოგცათ ნებისყოფა, აი ეს არის სამყაროს დახმარება. რამდენი ადამიანი გვინახავს, რომ ესე იკარგება ცხოვრებაში? ზოგი ლოთდება, ზოგი ნარკომანი ხდება, ზოგი ისა, ზოგი ისა. მაგრამ არა, თქვენ გადარჩით. გადარჩით და პირიქით უფრო გაძლიერებული ხართ, იცით? უფრო გაძლიერებული, ასხივებთ ენერგიას. აი ეს უკვე გამარჯვებული, კიდევ უფრო მეტად ასხივებთ ენერგიას, იმიტომ რომ უკან რომ მოიხედავთ, თქვენ უკვე გიხარიათ, რომ ეს ყველაფერი ცუდი, მოიტოვეთ უკან. თქვენ გამარჯვებული ხართ. აი ნახეთ,
ადამიანი, რომელიც თავის წარსულზე უბრალოდ ერთობა, ეს უკვე ტკივილი კი აღარ არის მოგონებებთან დაკავშირებული ტკივილი, არამედ ეს თქვენ ერთობით. ერთობით და ერთადერთი ნაკლი რაც არის ის, რომ ხანდახან უბრუნდებით ხოლმე წარსულის მოგონებებს. Არ გინდათ. Დაასრულეთ დაუსვით წერტილი. Გააგრძელეთ გზა. Არ გინდათ ოცნება. Ოცნება არ გინდათ. Შეგიძლიათ ვიზუალიზაციის ტექნიკა გამოიყენოთ. Რაღაცა დასახეთ მიზანი და იფიქრეთ და იზრუნეთ, როგორ იგრძნობთ თავს თქვენ. Აი შეგრძნებები. Შეგრძნებები იგრძენით, ხო? ვიზუალიზაციის ტექნიკა აი ასე მუშაობს. Მოდით ნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი. Რა მოდის თქვენკენ? Რა მოდის თქვენკენ? Ცოტა არ იყოს აი ამ ფონზე სულის და ხორცის მკურნალობა არ იქნებოდა ურიგო თქვენთვის. ემოციები, ცოტა სხეულის რაღაცა პრობლემები, ფიზიკური პრობლემები, აი ესენი არ მოსაწესრიგებელი. ამასთან დაკავშირებით თქვენ სამყარო გეხმარებათ. Რაღაცა მინიშნებებს გაძლევთ აქეთ იქით, ნუ რაღაცა ტკივილების სახით. Აი ამას მიაქციეთ ყურადღება. სერიოზული ისეთი არაფერი არ არის. Დიახ და ესე იგი. შემდეგ ნახოთ, კიდევ რა მოდის, აბა. Კიდევ რა მოდის? Სამყაროსა და თქვენი გაერთიანება. Აქ ჩანს კიდევ პირადი ურთიერთობა მომავალში. Აბა ნახოთ, რას მოგიტანთ ეს პირადი ურთიერთობა. Აჰა, თქვენ უკვე როგორც გამოცდილი ადამიანი, აქ ამოვიდა ესეთი არკანი, სრულად დაბნელებული, სრულად ბნელი. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იწყებთ ცხოვრებას ახალი ფურცლიდან და თქვენ უნდა დააწეროთ თქვენი ცხოვრების სცენარი. თქვენ თვითონ, არა სხვა, როგორც აქამდე სხვები წერდნენ თქვენ ცხოვრებას, არამედ თქვენ თვითონ უნდა დააწეროთ. წარსულში სხვებმა იმუშავეს აი რაღაცა თქვენი ცხოვრების გართულებისთვის, თქვენი გამწარებისთვის, თქვენი დარდისთვის, ასე სხვებმა იმუშავეს ამაზე. Მაგრამ ეხლა უკვე ეს ყველაფერი რამდენადაც წარსულშია, უკვე თქვენს ხელშია თქვენი ცხოვრების სცენარი. Თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი, აი ესე ჩათვალეთ. ნახოთ აბა შემდეგ. თქვენ უკვე ახდენთ ამ ყველაფრის გაანალიზებას. Ნახეთ, მე როგორი დაბრძენებული ხართ, როგორი დაჭკვიანებული და როგორი გონიერი. როგორი გონიერი, თქვენ ხართ ადამიანი, რომელმაც თითეული განსაცდელისგან გამოიტანა რაღაც ძალიან ისეთი ჭკვიანური და გონივრული აი სულის, როგორ გითხრათ, წამალი. თითეული განსაცდელი თქვენი სულის წამალია. მკურნალი. ნახეთ, აი ეს რაღაცა ნეგატივები, რაც თქვენს გონებაში არის და თქვენს ირგვლივ, აი ეს ენერგეტიკა, ხო? აი ეს ყველაფერი არის უკვე გამოცალკავებული ცალკე, ვინაიდან თქვენ მიმართავთ მედიტაციურ ტექნიკებს. მედიტაციას ასეთნაირად თქვენ უახლოვდებით სამყაროს, იწმინდება თქვენი ბიოველი, თქვენი ცნობიერება, თქვენი ქვეცნობიერი, სუფთავდება თქვენი ცხოვრება, თქვენი სივრცე და თქვენ იშორებთ თავიდან აი ამ ნეგატივს. აზრებიანად, ყველაფრიანად იშორებთ თავიდან. აქ ჩანს სტაბილურობა, გაწონასწორებულობა და ჰარმონიზირება თქვენი. თუნდაც არ გაგიმართლოთ პირად ურთიერთობაში, თქვენ ეს აღარ შეგაშინებთ. ნახეთ, აი აქ ჩანს თქვენ ჩანხართ სამყაროსთან, აი ახლოს, ძალიან ახლოს. სამყაროს ნათელი ენერგიების მატარებელ ადამიანებს უკავშირდებით. თქვენ უკვე თქვენ გახდით, უბრალოდ აი ამ განსაცდელებმა იმდენად გაწმინდეს თქვენი ბიოველი, იმდენად გაწმინდეს, თქვენ უკვე ხართ ნათელი ენერგიების მატარებელი. თქვენ უერთდებით სხვა დანარჩენ ადამიანებს, რომლებიც აი ასეთივე ბიოველით არიან, ასეთივე გაწმენდილი, გასხივოსნებული თეთრი ენერგიები, ნათელი ენერგიების მატარებლები. თქვენ ხართ, ჩვენ სამყარო ვართ, აი ასე ქვია ამ არკანს.
და თან მეათე არგანია. თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი ეტაპი იწყება, ახალი ციკლი იწყება, ახალი პერიოდი იწყება. Და ვნახოთ რა პერიოდია ეს. Რა პერიოდია ეს? Წრიული ტარო ჯერ არ დაგვჭირვებია და ახლა შევეკითხები. Რა პერიოდია ეს? Რა მოდის? Ხანდახან წავახოლმე თქვენი ფიქრები წარსულისკენ. Მაგრამ შეიძლება ჩავთვალოთ ეს პერიოდი თქვენ ცხოვრებაში როგორც მეორედ დაბადება. Მეორედ დაბადება, ნამდვილად კი. Ეს ისედაც ვიცით უკვე თავიდან რა ინფორმაცია წამოვიდა. Მეორედ დაბადება. Თქვენ ახდენთ გაცნობიერებას თქვენი ცხოვრების და ნახეთ უკვე დგება თქვენ ცხოვრებაში უკვე ის პერიოდი, როცა ეს ხართ თქვენ. Დაახლოებული მატერიალურ კეთილდღეობასთანაც და აგრეთვე ღებულობს კოსმიურ ენერგიასაც. გესმით? Მაშინ არის აი ეს ორი ენერგია ჰარმონიზირებული. Არც მიწიერ სიამოვნებას არ უარყოფს. გესმით? აი ეს ადამიანი. Მიიღო ეს მატერიალური რაღაცა კეთილდღეობა, მატერიალური სიამოვნება, შეიძლება ითქვას ჭაობში ჩავიდა, ამოვიდა, დაიფერთხა ეს ჭაობი. Გასუფთავდა და მისი სული არის სუფთა. Წარმოიდგინეთ. Წარმოიდგინეთ, თქვენ ხართ აი ეს ადამიანი. Თქვენ რომელმაც გამოსადეთ ჭაობში ყოფნა, ამოხვედით და სუფთა ხართ. Რამდენად დასაფასებელი ხართ, ხო? თქვენ ხართ დაახლოებული სამყაროსთან და სამყაროს ძალიან უყვარხართ. Რამხელა მადლი მოდის შეხედეთ. სამყაროდან ხართ დაცული ყველანაირად, ყველა ასპექტში. Მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ წრიულ ტაროს, რამდენად ახლოს არის ან შორს, აი ეს რაღაცა სიკეთეები, რაც თქვენკენ მოდის. Და ასე დავასრულოთ. Რამდენად ახლოს არის ან შორს ეს სიკეთეები, რაც მოდის თქვენკენ. Ნახოთაბა 1 2 3 სამყარო გეუბნებათ რომ დიალოგის გზით თქვენ შეგიძლიათ ბევრი რამის გადაწყვეტა. Აგრეთვე თქვენ ცხოვრებაში ხდება რა ყველაფერი რაღაც აი ისეთი ისეთ პერიოდს გადიხართ, რომ უკვე სამართლიანად უნდა მოხდეს, სამართლიანად მოიმკით რაღაცებს და მოდი ვნახოთ აი სამართლიანად მიღებული რა არის. სამართლიანად მიღებული არის სიყვარული, რომელსაც თქვენ იმსახურებთ, ერთგული პიროვნება. Შეიძლება იყოს თეთრ რაშზე ამხედრებული რაინდი, რომელიც მოაბიჯებს თქვენკენ. Აი ამას იმსახურებთ პირველ რიგში. Აბა ვნახოთ კიდევ რას იმსახურებთ. Რას იმსახურებთ? თქვენკენ მოდის ზეიმი, სულიერი ზეიმი, ემოციური ზეიმი. Და აქ მარტო თქვენ არ ზეიმობთ, აქ არიან თქვენი უახლოესი ადამიანები, რომლებიც აი იმ გაჭირვებაში, წარსულში თქვენს გვერდით იდგნენ. Ვნახოთ კიდევ, აბა რა მოდის მომავლიდან? მომავლიდან. Ნახეთ, ჩანს ესეთი სიტუაცია, სამყარო მიანიშნებს აი ასეთ ურთიერთობაზე. Ეს არის ურთიერთობა, რომელიც ძალიან მოეწონებათ ქალბატონს და მამაკაც ერთმანეთი. Და აი აქ ცოტა მეტი სიფრთხილე გმართებთ, რომ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ პირველი ნახვა, პირველი შთაბეჭდილება იქნება ძალიან ეფექტური, ძალიან ეფექტის მომხდენი. Თქვენ მოგეწონებათ, მასაც ძალიან მოეწონებით. ეს იქნება როგორი გრძნობა იცით, ძალიან ისეთი დიდი დაინტერესება, დიდი მიზიდულობა, დიდი მუხტი თქვენ შორის. Რამდენადაც სწრაფად აინთება ეს მუხტი, ხშირ შემთხვევაში არის შანსი, რომ ასევე სწრაფად ჩაქრეს. Ამიტომ გეუბნებით, რომ უნდა გაუფრთხილდეთ თქვენ ამ ურთიერთობას, რა თქმა უნდა, თუ გიღეთ თქვენ ეს პიროვნება. Მაგრამ ეს ჩანს მომავლიდან. მომავლიდან მოდის. შეიძლება ჯერ არც იცნობთ. Ხო,
Am urtiertobis paralelurat da idu aia carcani, ese giragat arcevanis inași dat gebit. Arcevanis inași, tumce nabicis gadat kmat mai da mai tarșe gizli atimit omrom, ger ragat ca utmosat esri gebelit, arsuli sambavi. Ho ragat aiset informația, modis da zogadat rogor hedavs kwens momavals. Tkweni momavali ikneba i citrogori, ერთი მღევარი ნაპირიდან მეორე მშვიდობიან ნაპირზე რომ გადახვალთ და ეს მშვიდობიანი მხარე ისე დაგამშვიდებთ, ისე დაგაწყნარეთ, რომ კიდევ ერთხელ დარწმუნდებით და სად არის ის. კიდევ ერთხელ დარწმუნდებით და ოშო ზენტაროში აი ეს არის თქვენთან დაკავშირებული არკანი და ესეც. Veravin da araperi ar gartulebs tkven tskhovebas, ubraud tkven agar misem tuplebas. Tkven, romelsats gakt uke is sibrzne miqebuli, tkven tsarsulshi khondat ai eseti, ase vtkvat, gansatselebi, samqaros mieri gakvetilebi. Me magatat ase shevafasebdi, ro es iqo dzvirpasi gakvetilebi, risvisats tkven ragats gaiget, kho? Sheleba finansurat dazaraldit, sheleba jamtelobit dazaraldit, nu ragatsa gaiget, ragatsa dakarget tkven, kho? Rats upro dzvirpasia gakvetili, mit upro dzviri gvichdeba chvens, kho esia. Amitom chatvalet rom ai titeuli gansatsteli iqo tkventvis udzvirpasesi gakvetili da tkven gaiget. Tkven gaiget ragatsit. Samagierot ki tkven miiget udzvirpasesi გაკვეთილი უძვირფასესი გამოცდილება, თქვენ გაიზარდეთ მენტალურად და თქვენ უკვე ახლა იმსახურებთ სულიერ სიმშვიდეს, ჰარმონიას, თქვენ გამარჯვებული ხართ. თქვენზე გადმოდის სამყაროს ზარმაზარი მადლი. ეს მადლი მოიაზრება ყველაფერში, ყველა დარგში, ყველა მიმართულებით, ყველა ასპექტით. შეიძლება პირადი ურთიერთობა, ჯანმრთელობა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ფინანსების მოპოვება, მატერიალური კეთილდღეობა, რაც აქამდე გაკლდათ, აი ეს არგანი არის მის მთქმელი, რომ თქვენ ამას ყველაფერს შეივსებთ. მოკლე პერიოდში. Ai set informația, ai fost cu ce mă carge pot, didi ma tlopa rom mi urebdit, didi ma tlopa rom mi smendit, didi ma tlopa tkveni gamoh ma urebe bistuis, ai set etili comentare bistuis, ai las didi ma tlopa, set ișe pase bistuis. Ma tlop rom mi urebda mi smed, da, like et video cu emota ați capet, titel tkveni like e uzur pase si a cem tuis, ugurt sa motivațiot tkven tuis, ugurt aiam aseti program, aseti არგანების ასეთი ინფორმაციის მიღების საპასუხოდ და როგორც მადლიერების გამოხატულება. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343 და ამირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.